მანამდე კი შემდეგმა კონკურსანტმა სათვალე მოიგო. ანუ X ფაქტორი მორიგი ჰიტის დაბადებას ეგუდება. მე ვარ ირაკლი ზამუკაშვილი, 40 წლის თბილისიდან. სტილი არ შეგიცვლიათ ამდენ წლის განმავლობაში? ნიჭიერში იყო პირველ სეზონზე, ყველაზე მაგარი ჰიტი ჰქონდა. რა ერქვა? მაჩუკე ღიმი. მაჩუკე ამერიკ ის განმავლობაში კიდევ უამრავი სიმღერა დამიგროვდა და დღეს მომეცა შანსი რომ კიდევ ახალი სიმღერა შემეთავაზებინა მსმენელისთვის. ძალიან მინდა რომ გახდეს ისიც მაჩქვი ღიმილი პოპულარული და ჰიტი. ირაკლი ზამუკაშვილი დაბრუნდა. აუკუნის დაბრუნება. ოცნება ამიხდა. დღეს ფილარმონის სცენაზე დგება. მე მგონი გაცნობა აღარ გჭირდება შენი. და შეგვისრულებ ირაკლი, ახალი მოგვიტანე ალბათ რაღაც. ია, დღეს შეგისრულებ ჩემს დაწერილ სიმღერას. ისე ისეთი რიტმული ცეცხლოვანი, როგორც მაჩქვი ღიმილი. მე მზადები. ჰიტი ნომერი 2. ჩამოგდის თვალზე წრემი რამთა გაღონა სიყვარული აღიხსენი და მინდა გითხრა მოდი მოდი ჩემთან შეხარ ნახე გული როგორია უშენოდი ჩემი გული დადით არის დაპარული ტექსტია შეხედე მოდი მოდი ჩვენთან გული გიხმობ ვიყოთ ერთად სიყვარული შეიძლება ფლექტა ხარმე შეზე ფიქრია რა შეგნახე სხვა გოგოზე დარბაზი ისე დღეს შენ პრინციპში ეს უკვე ჰიტია მოდი მოდი ჩვენთან შეხედე სკოლი მითა შენი სიყვარული სიყვარული დიდი მადლობა უღრმესი მადლობა მე გავხდი მომწრე ახალი ჰიტის დაბადების უღრმესი მადლობა ფაქტია გამოვიდა სამშობიაროშია ვიხიდე დაბადება ახალი ჰიტის პროექტი უკვე დაგეხმარა შენ რომ ეს სიმღერა ხავს უკვე მოსწონს მოდი მოდი ჩემთან ჩემთან ნახე გული როგორ პეთქას უშენობი ჩემი გული დარდით არის დაფარული აა ნახე ტენსტი რა ტენსტი უშენობი ჩემი გული დარდით არის დაფარულიო ჰიტია შენი მისია შეასრულე ბატონო მირაკლი მე ვფიქრი რომ ესეც კარგი სიმღერა იყო მაგრამ წინა მაინც ჯობდა მართალი ბრძანდი გამართალი ბრძანდები და ეს ჯობია შევაჯამოთ. არა. კიო. არა. არა. კი. მაგრამ სამწუხარო ჩვენ გვაქვს სამი არა ირაკლი. არაფერია. თავარი ირაკლი ზამუკაშვილი დაბრუნდა მოგასმენ ახალი სიმღერა. მეორე ჰიტი ირაკლი ზამუკაშვილის გან. მოდი მოდი. არა, ეხა მიიგი. დაგაცანებული. კარგად. თუ ვინიცობა კიდევდა რომელიმე კონკურსი მიიღრე მონაწილეობა შემდეგში ამ სიმღერას შემოგთავაზე შენი სიტყვა მე ნატრება მინდა შენი მოფერება ჩემი ტკივილი რა დარგესმი ტალანტი აქვს ამ წერაში მართლა აფსარი საოცარი ეს